Tu da etsemi, is samodgomashi arta gekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. Ფიქრები მსოფლიოს დაპატარებების შესახებ, სრულიად სერიოზული ამბავი. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიგლიგაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. ნეტა მართლა ასეთი პატარა ამ მსოფლიო თუ თანდათან დაპატარავდა. ყველა ვარიანტში სიბზნეს არ არის მოკლებული ის ამბავი, რომ ინტერნეტმა დღითიდღე შეამცირა მანძილი ერებს შორის. Tu adre ori tve șirdeboda, cu alaze carguarianci, franguli modis ciamostua sa cartoloși, ahla șaneli sahlis modis tendenție, scandahan, upro adre vigept, vidre șaneli stanam șomlebi. Magram tlad internet sa sverau kidept cu ala codua spactiarum cven, cartolebma upro adreț dava patarabet msoplio. Isrom, cu ala cnobil adamians msoplio și virața cartoli unda cavdes, es cemgan argesaulebat. Ce nu vreau să schva mezobel cu ganas va critique tu, prostora tavt sini, tam sacțialze, a cauda, cu ala misia nigoniato, tum se guavit lebaro, sadat, sașualeba, contact, elegant ceva cu het, cartulița armoavlova. Amasina cadra cavigit că șenec telma erma aitața, doctor Hausi, snobil tere seriali, bebia cartuli iho. Maxos 90-იან წლებში გაზეთი შანსი გამოდიოდა. ჩემი თვალით მაქვს აღიქული ჯორჯ ბუში ქართველიაო. საუბარია უფროს ჯორჯ ბუშზე, რომელიც იმ პერიოდში მართავდა მსოფლიოს ზე სახელმწიფოს. ჩვენთან რომ გაზეთი შანსი გამოდიოდა, თან ასე ხელაღებით კი არ წერდა. მთელი არგუმენტები იყო მოყვანილი. ჯორჯ ბუში იყო ქართველი რეჟისორის ვასო ყუშიტაშვილის შვილიო, რომელიც მას ამერიკელი ქალბატონისგან ყავდაო. ანუ ვასოს ბუში იყო. შემდეგ ბატონ ვასოს გვარი მიუცია და შემოკლებით ჯორჯ ყუში წოდა. ყუში კი ბუშად გადააკეთეს, რადგან ბუში ქართულად უკანონო შვილს ნიშნავსო. Ამ ყველაფერს საქართველოში განიხილავდნენ სერიოზულად. ვინ ჩემი თაობის არის, აუცილებლად მიხვდება, რომ არ ხუმრობ. ვინ ჩემზე პატარები ხართ, სიტყვებზე უნდა მენდოთ. ეს ის პერიოდია, თბილისში მოქალაქეები უცხო პლანეტელებს რომ ესაუბრებოდნენ და ფრინავ თეფშებს ხედავდნენ. ასე რომ ეს ისტორია დიდად დაუჯერებელი არ უნდა იყოს ახალგაზრდებო. ის რომ თუ ვინმე დიდი და გავლენიანია მსოფლიოში ყველასთან რომ გვინდა იდენტიფიცირება, ცუდი კი არ არის, მაგრამ ნამეტანიც არ ვარგა. Დაანებეთ თავი მათ, ვისაც არაფერი აკავშირებს ჩვენ ქვეყანასთან. დე იყვნენ ისინი იმ ქვეყნის შვილები, საიდანაც არიან. Რა ჩვენ ცოტა გვყავს, ვიამაყოთ ჯონ მალხაზ შალიკაშვილით, რომელიც ნატოს ჯარებს აზანზარებდა ერთდროს, ან ჯორჯ ბალანჩინით ვიამაყოთ, იგივე გიორგი ბალანჩივაძე, ამერიკული ბალეტის ფუძემდებელი გახდათ. ქეთა მელუათი ვიამაყოთ, კი ბატონო, ლონდონში ვიც არ უნდა გააჩერო, ყველა გეტყვის ვინაა. მოკლედ, საამაყო იმდენი გვაქვს, აღარ ვიცით საწავიდეთ, ასე რომ დაანებეთ სხვებს თავი და მივხედოთ ჩვენს ნათესავებს. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიგლიგაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათ გვირის გარდა. Tu da etsemi, is samodgomashi ar dagekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa.